გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში მანქანაზე დავაყენებთ აუდიო სისტემას. მანამ სანამ კვადროზე გადავალთ და ამ პროექტში ჩავერთვებით თავიდან ბოლომდე და ნაწილების ძიებაში ვართ. მანამდე დროა რომ აუდიო სისტემაც გავმართოთ და ცოტა რაღაც მოძრაობისას და გადაადგილებისას რაღაცამ ხმა გამოუშვას და განწყობა გაგვიმჯობესოს, იმიტომ რომ ჯერჯერობით არაფერი არ აყენია საერთოდ მანქანაზე. უბრალოდ არის ამ აუდიო სისტემის მთავარი სადენები სალონში. უბრალოდ დევს ესე. არც დინამიკი, არც მაგნიტოფონი არაფერი არ აყენია. სიმართლე გითხრათ, მე აუდიო სისტემებში კარგად ვერ ვერკვევი, იმიტომ რომ ამ ხრივ საერთოდ არანაირი გამოცდილება არ მაქვს და უნდა დავიხმარო ის ადამიანები, ვინც ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცის. ამ ყველაფრისთვის მაქვს სულ რაღაც 700 ლარი გამოყოფილი ბიუჯეტი, რომელშიც უნდა ჩავეტიოთ ხელობის თანხაშიც, პლუს ამას მჭირდება გამაძლიერებელი და მაგნიტოფონი. მე კი მაქვს რაღაცები, მაგალითად 4 დინამიკი მაქვს, საბვუფერი მაქვს, ეგრეთ წოდებული ბასავიკი და გამაძლიერებელი, თუმცა ეს გამაძლიერებელი სამწუხაროდ ამ ბასს ვერ ამუშავებს კარგად, ცოტა მძლავრი არის საჭირო, ამიტომ მომიწევს სხვა გამაძლიერებლის ყიდვა. ეს ადამიანები დამეხმარებიან, რომ მანქანაში იყოს კარგი აუდიო სისტემა, ნუ ვერ გეტყვით ახლა რომ რაღაც მაინც და მაინც ჰარმან კარდონი ან ბენგენ ოლუფსენი იქნება, მაგრამ ამ ხრივ მე თვითონაც არ მაქვს დიდი მოთხოვნები, იმიტომ რომ როდესაც მანქანაში ვჯდები და მუსიკას ვრთავ, ან მომწონს ხმა, ან არ მომწონს. ნუ თეორიულად მესმის, რომ ძალიან ბევრი ნუანსი აქვს მნიშვნელობა, დინამიკები რა ზომის არის, თვითონ საბვუფერისთვის რამდენად სწორედ არის ლიტრაჟობით 5 აწყობილი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი ვიცი მხოლოდ თეორიულ დონეზე. ასე რომ, ვინც ეს ყველაფერი პრაქტიკაში იცის, ძალიან კარგად წავალთ იმ ადამიანებთან და დაგვეხმარებიან, რომ მანქანაში გქონდეს ნორმალურზე ცოტა უკეთესი, ანუ კარგი აუდიო სისტემა. შეიძლება ჩემთვის ძალიან მაგარიც იყოს. ასე რომ, წავიდეთ და დავიწყოთ აუდიო სისტემის მონტაჟი. ან რა შეიძლება თქვა რომ დადგეს ახლა რომ დინამიკები იქ აყენია? დინამიკები აქ წინ აყენია, იქითაც. თავისი არა, ალპაინის დინამიკებია. და აი ესენი მაქვს კიდე. ნახავთ, ესე შევამოწმოთ გამოჩვენა. კიდე თავისი ისენი მაქვს მაგის. აი ესენი მოყვა რა. ნახე? მოდელის კომპონენტურები მეყენია მე ჩემ მანქანაში. ეს კაროშე როგორი ამისია თვითონ? კი, მაგას მოყვა. ხო. გასაგებია, კი ბატონო. და ნუ აი ესენია რაც მაქვს რა. ეს კაბელები ეგ მთავარი კვება არის, როგორც ვიცი. გვაქვს. და ეს არის წინა დინამიკის ის რა ქვია? ენა. პიშალკა. ესეც მაგის ფილტრი არის რაღაც. ესეც ძალიან დიდი ხანია რაც იდო. ეს პიშალკა წინა დინამიკის. ის არის უკანა დინამიკი? ის უკანა დინამიკებია, ხო. ნუ ეგრე მეყენა მე. ეს ერთი ტვიტერი და მეორე? მეორე არ ვიცი, სად არის, მოსაძებნია. შეიძლება სადღაც შენახული მაქვს, შეიძლება დაკარგული მაქვს, ეგეც არ ვიცი. ნუ თუ რამეა, ამას ბოლო-ბოლო მე სადმე შუაში დავაყენებ, რომ თანაბარი ხმა წამოიღოს. და აი ეს შნურები მაქვს. მეტი არაფერი. საწყობში შეიძლება მქონდეს რაღაც კაი. საკმაოდ დიდი დინამიკია კაროჩი. მაგრამ იმ გამაძლიერებელს რა ჭირს, იცი? რაღაცა აქვს შეცვლილი რა, ანუ რაღაც დიდ ძალაზე რომ მიდის, ამაზე ყოველ შემთხვევაში ეგრე აკეთებდა, თიშავდა. გამაძლიერებელი თიშავდა კი. თვითონ გამაძლიერებელი ითიშებოდა. შეიძლება დენი არ ყოფნა. დენი არ ყოფნიდა? დენს ხო აკუმულატორიდან იღებს. შეიძლება სუსტი იყო კიდე. ნუ მაშინ ცოტა სუსტი იყო კი. ეხა ახალი აყენი. რამდენი ამპერიანი? ეს არის 65-იანი. ეგ ახლა ის დინამიკია, რომ მაგას კონდენსატორი უნდა. ვაფშე საბუფერს ყოველთვის უნდა კონდენსატორი, იმიტომ რომ ცოდოა აკუმულატორი უნდა აწვაო. კონდენსატორები მე კარგები მქონდა, მაგრამ ეხა ამერიკიდან ჩამოგვივა ჩვენ ამ თვეში არ ჩამოდის, იმ თვეში უნდა ჩამოვიდეს. თუ შენ გინდა ძველ სტილში, მაშინ ისევ სტანდარტული კლასიკური მაგნიტოფონი უნდა დააყენო. თუ გინდა უფრო თანამედროვე სტილში, მაშინ ეკრანი შეგიძლია უფრო კარგი ეკრანი გააკეთო რა, ამაზე ბევრად კარგი და ვიზუალათაც აქტიურად ამაზე გამოუვიდეს. ეგ უკვე შენი გადასაწყვეტია, როგორი უფრო მოგწონს და როგორი გინდა საბოლოო ჯამში.
აი ამის გაუქმება აქაც შეიძლება გაკეთება. ნუ აი ადგილები ბევრი არის იმისთვის, რა ქვია, ჩვეულებრივი მაგნიტოფონისთვის. ჩვეულებრივი მაგნიტოფონი შეიძლება ქარხნულ ადგილზე დაამონტაჟდეს. მე სენსაც წავიღო მე ეგ არის. ეს ძალიან კარგად ზის აქ. მაშინ აი ამის ადგილზე. ხო, ანუ მეც ეს ადგილი ვიფიქრე რა, რომ აქ ეს ნუ არ მუშაობს მაინც და არც იმუშავებს. ერთი უბრალოდ ჩავკეტავ, რომ არ შემოვიდეს გარედან და ნუ всё ეგ არის. მოგიწიოს ან დაიოსტოს ან რაღაცა. არა, ამას გახსნი და всё. ეგ არის. სადენებში ხო არ მაკლია რამე. არა, სადენებია. საბუფერის სადენებია იქ გამოძლიერებლისთვის და მეტი არაფერი არ შეიძლება. აქ გაყვანილობა იქნება გაკეთებული. შეიძლება შეძლო. ხო, საერთოდ არაა გაყვანილი. ქარხნული? ხო. მაშინ მაგას კი გავაკეთეთ ეგ პრობლემაა. ანუ ერთი ამ მანქანის სალონში არის, ერთი ეს ავარიული ზღილაკი, ამოღებულია ზამოკი და აი ესენი რა ქვია, აი პრიბორი, მეტი არაფერი. ესე კი. დანარჩენი აი ზედმეტი ელექტროობისგან არის განთავისუფლებული. ასნაკლები ელექტროობა, მიდნაკლებ პრობლემა არის. ნუ მაშინ მაგის გაყვანილობას გავაკეთეთ პრობლემა არ იქნება. გადავწყვიტეთ, რომ დაგვეყენებინა კენვუდის მაგნიტოფონი, თავისივე გამაძლიერებლით, რაღაცეები ნახეთ, რომ მეც მაქვს გაყვანილობა და ასე შემდეგ და ადგილს რაც შეეხება, ადგილი გადაწყდა აი აქ, ამ ადგილას ეს მოიხსნება მთლიანად და აქ ჩავაყენებთ მაგნიტოფონს. ცოტა გადაკეთება მოუწევს, შიგნით რა თქმა უნდა, ისევე ესეთი მასალისგან, როგორიც ეს მოგაკეთებული, ნუ ეს დასამთავრებელი არის აქ, იგივენაირად გავაკეთებთ აქეთ. ნუ მოკლედ ახლა გადავალთ დაყენების პროცესზე, საწყობიდან მოაქვს უკვე ის ყველაფერი, რაც გვჭირდება და ნახოთ, ძალიან კარგი შედეგი უნდა მივიღოთ წესით, იმიტომ რომ თვითონ ბასიც ძლიერია, შესაბამის მოწყობილობებსაც ვაყენებთ, რომ მქონდეს კარგი შედეგი. ნუ ჯერ მომიწევს ამეების მოხსნა. დამწუხაროა, იმიტომ რომ თან გამორჩეული ნიშანი იყო ამ მანქანისთვის ეს გადამრთველები, მაგრამ დანიშნულება თუ არ ექნება, ისე აზრი არ აქვს, ასე რომ ამ ადგილას გავაკეთებთ მაგნიტოფონს. ადგილი განთავისუფლებული არის მაგნიტოფონისთვის, თვითონ ჩამრთველები ამ გამათბობლის არ მომიხსნია. აქ შიგნით ტორპედოშივე დავმალავ და აქ უკვე საკმარისი ადგილი არის იმისთვის, რომ მაგნიტოფონი დავამონტაჟოთ.
სალონში ამჟამად ესეთი მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ თავიდან როგორც ნახეთ, ვაპირებდი გამათბობლის ადგილას დამეყენებინა მაგნიტოფონი და რადგან ამ გამათბობლის სამაგრები ხელს უშლიდა ზომაში რომ მოთავსებულიყო მაგნიტოფონი, ამიტომ მოვაჭერით. შემდეგ ბევრმა ადამიანმა მირჩია რომ დამეტოვებინა მაინც გამათბობელი და არ გამეუქმებინა და ეს ჩამრთველები ნუ ეხლა უკვე ვეღარ მაგდება, იმიტომ რომ აი ეს სამაგრები აქვს მოჭრილი, ასე რომ ამის გამო გვიწევს ტორპედოს შეცვლა, მქონდა კიდევ ერთი ცალი შენახული, საკმაოდ კარგ მდგომარეობაში არის და პლუს ამას ასევე მეყენა ესეთი ტახომეტრი, რომელიც სამწუხაროდ ამ მანქანის ელექტროობაზე არ მუშაობს. ტყუილად რომ არ ეყეროს და თან მოხსნის შემთხვევაში ესეთი ნახრეტები რო არ კონდეს, ნუ ამის გამოც ვცვლით ტორპედოს. პლუს ამას ვეცდები რომ რამენაირად გამათბობელიც ავამუშაო და ცოტა სალონში ელექტროობასაც მოვაწესრიგებ. სალონი ავაწყეთ, ჩამრთველები გამათბობლის ისევ დაუბრუნდა თავის პირვანდელ ადგილს, ხოლო მაგნიტოფონი ჩამოვა აი აქ ბარში. ეს დამკოკი ავა ზემოთ, აი ამ ადგილას დაახლოებით და აქ დაყენდება მაგნიტოფონი. ცოტა გადაკეთება დაჭირდება, მაგრამ ნუ ამაზე უკეთესი ადგილი მეტი ფიზიკურად სალონში არ არსებობს, რომ ცოტა თან მოხერხებული და კომფორტული იყოს, ასე რომ მოვხსნათ ბარი და დავიწყოთ აქ მაგნიტოფონის მორგება. ესეც უკვე გადაკეთებული ბარი, სამწუხაროდ ამის გადაკეთება ფიზიკურად ვერ გადავიღე, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ერთ პოზიციაში იდოს ბარი და კამერა და თან ეს ყველაფერი გამოჭრა ისე რომ კარგად ჩანდეს. მოკლედ გეტყვით, რაც გადავაკეთე. აი ეს ადგილი გაიჭრა მაგნიტოფონის სიმაღლეზე, გაუკეთდა ესეთი ნახრეტები, ისევე როგორც ერთ მხარეს, ასევე მეორე მხარეს. და უკვე საკმაოდ კარგად ჯდება მაგნიტოფონი. ეხლა ჩავსვათ და ნახავთ საბოლოო ვარიანტს, როგორიც არის უკვე დაფიქსირებულ მდგომარეობაში ბარში ჩასმული მაგნიტოფონი. მაგნიტოფონს პლასმასზე კი ესეთი კარგი, ხარისხიანი და შაიბიანი ბოლტებით დავამაგრებთ. უკვე საბოლოოდ ესე გამოიყურება მაგნიტოფონი, აყენია ბარში. საკმაოდ კარგად გამოვიდა. გვერდანაც ნორმალურია, ზემოდანაც დიდი დაშორება არ არის. ერთი რაც არის გასაკეთებელი, აქ კიდევ მეორე ესეთი ნახრეთი, რომ ყველა სადენი ერთ ნახრეთში არ იყოს და ერთმანეთში არ აირიოს. ასე რომ ამის დაყენების მხრივ ყველაფერი დასრულებული არის. ეხლა დავაყენოთ მანქანაზე, შევაერთოთ და დავარეგულიროთ ხმები. მანამ სანამ ამ ბარს ავაწყობ, მანამდე მომდევნო ვიდეოზეც მინდა გითხრათ, რასაც გეგმავთ, მე და ხვიჩა, ძალიან დიდი ხანია რაც გვინდა რომ ამ მანქანაზე უკან უსაფრთხოების კარკასი დავამონტაჟოთ, თუმცა ადგილის გამო ძალიან გაიწელა ეს პროცესი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ არ გავაკეთებთ, ასე რომ შეიძლება მომდევნო ვიდეოში ცოტა საველო პირობებში მოგვიწიოს ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ გაკეთებით აუცილებლად გავაკეთებთ. ან შუალედში იქნება კიდევ ერთი ანონსი იმის შესახებ, თუ რა სიახლეებიც გვაქვს კვადრო პროექტზე. ძალიან ბევრი ნიუანსი არის გასათვალისწინებელი, ძალიან ბევრი სირთულე არის და გეტყვით ამ სირთულეებიდან გამოსავალი როგორ მოვძებნეთ.
ჩავერთეთ, ყველაფერი კარგად მუშაობს, მაგნიტოფონი საკმაოდ კომფორტულად არის, მეგონა რომ სიჩქარეების გადამთველი ხელს შემიშლიდა მაგნიტოფონის კონტროლში, მაგრამ საერთოდ არ მიშლის, ძირითადად მაინც ტელეფონით ვასწორებ ყველაფერს და უსმენ მუსიკას, იმიტომ რომ Spotify-ის მხარდაჭერა აქვს ამ მაგნიტოფონს და ეს ძალიან კარგი და კომფორტული ფუნქცია არის. ვეცდები რამენერად ახლა ხმები გავასწორო, თუმცა ამ ყველაფერში უკეთესად ჩემი მეგობარი დამეხმარება, რომელთანაც რამოდენიმე დღეში მივალ. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ვიდეო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომდევნო ვიდეოც გიჩხარით, რა თემაზეც იქნებოდა, მაგრამ უფრო დეტალურ სიახლეებს დაელოდეთ YouTube-ის პოსტში. მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის და დროებით. Perfect.